ცნობილი ამერიკელი მილიარდერისა და უძრავი ქონების მაგნატის დონალდ ტრამპის ყოფილი მეუღლე საქართველოში ინვესტიციების ჩადებას აპირებს. საუბარია ბათუმში მრავალფუნქციური გასართობი ცენტრის მშენებლობაზე. ბიზნეს გეგმები ეროვნებით ჩეხმა ივანა ტრამპმა საქართველოს პრეზიდენტს გააცნო. თავის დროზე ტრამპმა მეუღლის ბიზნეს წარმატებებს თავადაც შეუწყო ხელი. მიხეილ სააკაშვილს სტუმარი პრეზიდენტის სასახლე შეესტუმრა და შენობაც დაათვალიერა. About 50,000 people and then